დავეწყოთ იმით, რომ ის, რაც მოხდა დღეს, არის პრეცედენტი. Და ეს პრეცედენტი არის ძალიან სასიკეთო ქვეყნისთვის პირველ რიგში. სასამართლო არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს პოლიტიზირებული. Ну, ჯერ ერთი დავეწყოთ იმით, რომ საერთოდ ამ საჯს არ უნდა აეღო თავის თავზე ამ საქმის განხილვა. საჯაროდ დაფიქსირებული სიძულვილი ნაციონალური მოძრაობის მიმართ უკვე არაზლებდას ნეობრიფ უფლებას, რომ განიხილოს ეს საქმე. და ძალიან ცუდია ერთის მხრივ, რომ აეღო ეს თავის თავზე. მაგრამ კარგი, რომ აცილება არის დაყოფილებული, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი პრეცედენტებით ვქმნით ახალ საქართველოს, ცივილიზებულ და დემოკრატიულ.